მოგესალმებით, მე რუსკა ვარ. მოგეხსენებათ 28 ნოემბრის შემდგომ ქართულმა მედია ჯგუფმა სტუდია ალგორითმი სრულიად დაუთმო ახალგაზრდებს ახალგაზრდების ხმას და მათ გამოხატვის თავისუფლებას. ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი ასე ვთქვათ, სათქმელთან ერთად ჩვენი ახალგაზრდების ხმაც გავაგონოთ. სწორედ ამიტომ დღეიდან მე და ჩემი თანაწამყვანი თეობზიშვილი მაქსიმალურად შევეცდებით, რომ თქვენთვის სასარგებლო ინფორმაცია, თქვენთვის რეალური ფაქტების მოწოდება არა მხოლოდ ჩვენი სათქმელით, არამედ ჩვენ სტუმრებთან ერთად შევძლოთ. თეო, გამარჯობა. პირველ რიგში ძალიან მიმაგრება, რომ დღეს ჩემთან ხარ და ამ პერიოდის მანძილზე ჩემი თანაწამყვანი იქნები. შენ ხარ ერთ-ერთი იმ ადამიანთაგანი, რომელიც პირველივე დღიდან დგას აქციებზე. პირველ რიგში გაეცნო ჩვენ სამაყურებელს და რომ უთხრა რატომ გადაწყვიტე რომ უნდა ყოფილიყავი ყველგან სტაცისმა და ახალგაზრდების მოსახლეობის პროტესტი. მოგესალმები რუსკა. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. შევეცდები რომ კარგი თანაწამყვანი ვიყო და მოგეხმარო იმ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში, რაც არის ადამიანებამდე სწორი, გადამოწმებული და დადასტურებული ინფორმაციის მიტანა. სამწუხაროდ საქართველოს მოვიდა ამ მდგომარეობამდე ზუსტად მაგ მიზეზის გამო, რომ ადამიანებს არ აქვთ სწორი ინფორმაცია და შესაბამისად ვერ იღებენ სწორ გადაწყვეტილებებს, თორემ თუ ადამიანებს ექნებათ ინფორმაცია იმის შესახებ, ნამდვილი ინფორმაცია, რომ საქართველოს ეგრეთ წოდებულ დე-ფაქტო ხელისუფლებას მიყავს ჩვენი ქვეყანა ტერორისტული სახელმწიფოსკენ, ირანისკენ ტერორისტული სახელმწიფოსკენ, რუსეთისკენ დამოუკიდებლად ოკუპანტისკენ, რომელსაც ამ ეტაპზეც მიტაცებული აქვს ჩვენი მიწები, დარწმუნებული ვარ, აი მართლა დარწმუნებული ვარ, ამ ყველაფერს რომ აცნობიერებდნენ, პოზიციას შეიცვლიდნენ. რაც შეეხება ჩემს პროტესტს. ჩემი პროტესტიც ალბათ მანდედან არის გამოწვეული და შენიც ამავდროულად რომ გვაქვს სწორი ინფორმაცია, ვიცით რა ელის ამ ქვეყანას მომავალში თუ ჩვენ ახლა და აქ არ ვიბრძოლებთ, თუ ჩვენ ახლა არ გამოვავლენთ რუსულ გავლენებს და ყველაფერს არ გავაკეთებთ იმისთვის რომ მინიმუმამდე მაინც შევამციროთ, არა თუ მთლიანად რუსული სცენარით განვითარდეს ჩვენი მომავალი და დარწმუნებული ვარ, რომ ამაში კარგად არის გათვითცნობიერებული პროტესტში ჩართული ნებისმიერი მხარე და ნებისმიერი ადამიანი. რეალურად ზუსტად იმ ადამიანებს, რომელსაც ახლა ჩვენ ვახსენებთ უშუალოდ აქციებში პროტესტში ჩართულ ადამიანებს, ანუ დააბრალეს ყველაფერი, რაც კი პირზე მოადგა, სრულიად სწორს მნიშვნელობთ, რაც კი გაახსნათ, რომ შეიძლება ადამიანს შეურაცხყოფა მიაყენო, ყველაფერი აკადრეს. იყო ის რომ დგანან LGBTQ საზოგადოების წარმომადგენლები და რატომღაც საზოგადოება ამას არ იქვამს სირცხვილად, რომ იქ შეიძლება ასეთი ადამიანებიც იდგნენ, ანუ რატო არ შეიძლება საკუთარი პროტესტი გააჩნდეთ მათაც, მაგრამ არა სირცხვილად არ იქვამენ. დაგვაბრალეს რომ ფულს ვიღებთ და თან დაგვითვალეს დღეში რამდენს ვიღებთ და თან ყველა სასაცილო ის არის რომ ჩვენი ხელისუფლება ვერ იგებს ვისგან გვერიცხება ეს თანხა და ვერ ასაჯაროებს მილიონებს ყოველ დღე ისე გვიხდიან 80 მილიონს დაახლოებით. ან დაგვაბრალეს ის რომ ქვეყნის გადატრიალება გვინდა. ყველაფერი დაგვაბრალეს ერთ-ერთი რაც არ ვთქვამთ არის ის რომ ჩვენი ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის ვებრძვით. დღევანდელი და ხვალინდელი. კი ბატონო, ორივე. შენთვის, აი როგორც აქტივისტისთვის რამდენად იყო ეს აი რაღაც მომენტში მაინც დამაფიქრებელი რომ მე შეიძლება ბუნების მსხვერპლი გავხდე, ვიცი რომ შენი ოჯახის წევრებზე ძალადობაც იყო ფსიქოლოგიურიც, ფიზიკურიც და ანუ ყველანაირი წნეხი გამოვიარე საკუთარ თავზე. აი რაღაც მომენტში თუ მაინც გიგრძნია რომ უნდა გავჩერდე და თუნდაც იმიტომ გავჩერდე რომ ხვალ ჩემშულებს იგივე არ დაემართოთ, რაც ჩემს მეუღლეს დაემართა. აი გქონია ეგ მომენტი. სიმართლე რო გითხრა, საშიში არის. და მესმის შენი კითხვის მნიშვნელობა, მაგრამ არა არ მეშინია და ზუსტად მაგის გამო გამოვდივარ გარეთ და მაგიტომ მაქვს ძალა ვიდგე გარეთ და ვიყო ყველგან რომ ხვალ ჩემი შვილები არ იყვნენ იგივე რეალობის და იგივე საფრთხეების წინაშე, რის წინაშეც ჩვენ ვიმყოფებით ახლა. ანუ ეს არის ერთგვარი პრევენცია, რომ მე თუ დღეს არ ვიბრძოლე მომავალი თაობის უსაფრთხოებისთვის, თუ არ ვიბრძოლე რომ მათ ყოველთვის კონდეთ გამოხატვის და თვითრეალიზების საშუალება, რომ რაღაცა აზრის დაფიქსირების გამო ციხის კედლებში არ აღმოჩნდნენ, უნდა გამოვთქვა პროტესტი დღეს და უნდა გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი. აი აქციაზე შეკრებილები ვხუმრობთ ხოლმე რომ დღეს თუ გამოვალ აქციაზე შეიძლება დამიჭირონ, მაგრამ თუ არ გამოვალ, გარანტირებულად ხვალ დამიჭერენ.
თუ ჯერ არც განვიხილავ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ეს პროტესტი დამთავრდა პრორუსული ძალის გაფორმებით, საბოლოოდ გაფორმებით, რა თქმა უნდა, ყველა ვიქნებით რეპრესიების მსხვერპლი. ანუ სახლიდან გატაცება იქნება თუ კანონო პატიმრობა იქნება თუ სამსახურებიდან უკანონოდ გათავისუფლება ჩვენ ვიცით რომ დღეს ადამიანები ძალიან იტანჯებიან და მე არ ვიცი სოლიდარული ვარ თქვენს წინაშე ყველას წინაშე გმირები ხართ მეგობრებო რისი ატანაც და რისი გადატანაც თქვენ გიწევთ ბევრს ძალიან სამართლიანად აი უარესები შეიძლებოდა რომ ეკეთებინა ვიდრე დარჩენილიყო ჯანსაღი პროტესტის ჩარჩოებში მაგრამ ეს იმაზე მიანიშნებს უკვე რომ ჩვენ გვყავს და გვაქვს ისეთი სამოქალაქო საზოგადოება მაღალი პოლიტიკური კულტურით რომ პროტესტის გამოხატვაც კი ძალიან ხმამაღალი პროტესტის და შეგვიძლია მშვიდობიანი ფორმით აი ცეკვის კადრები ნახე ალბათ აქციაზე ხორუმის აი ესეთი მშვიდობიანი აქტებით ველაპარაკებით სოფლიოს თორემ ამათთან საუბარს რომ აზრი არ აქვს მე შენ და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი დაგვეთანხმება ამაში ველაპარაკებით ცივილიზებულ სამყაროს რომ აგერ კავკასიაში დემოკრატიის ერთადერთი შუქურავ დგავართ წარმოიდგინე დიქტატორული რეჟიმების გარემოცვაში, როგორიც არის ოკუპანტი რუსეთი, როგორიც არის თურქეთი ერდოღანით, როგორიც არის აზერბაიჯანი ალიევებით და აგერ სასომხეთი ეხლა კი იძახის რომ ბეშველა და დემოკრატიას ავაშენებ, მაგრამ იდეაში შუქურა ჩვენ ვართ, მაინც. და აი ამ შუქურის ჩაქრობა უნდათ. რის საშუალებასაც არ ვაძლევთ და არ მივცემთ. ზუსტად მაგით რომ შიშები უნდა გამოვიტანოთ გარეთ. შიშის დრო არ არის. ერთადერთი შიში, რაც ახლა უნდა გქონდეს, არის სამშობლოს დაკარგვა. მე მეტი შიში არ ვიცი. შემიძლია არ დაგეთახმო, იმიტომ რომ სულ სიამაყითო ამბობ, სულ 22 წლის ვარ და 16 წლიდან აქციიდან აქციაზე დავდივარ, ანუ სხვა ცხოვრება აღარ მაქვს რეალურად რა. და შინაგანი შიში ყოველთვის აი ამ ფიქრებით მეფანტება ხოლმე და ეს რაღაცაა ვცდილობ რომ დავაბალანსო. უბრალოდ, როდესაც ჩვენ ცხოვრობთ რეალობაში, სადაც ადამიანებს არ აინტერესებთ ის, რომ ვიღაცამ თავი დაიწვა გაცაჭირში ყოფნის გამო და იცინიან იმაზე, რომ ერთი კაცი, ორი კაცი, ან თუნდაც 10 კაცი დგას აქციაზე და თვლიან, რომ ერთი კაცის პროტესტი არ არის. მე მოდიან და მე მესაუბრებიან იმაზე, რომ ჩვენ თუ არ გავჩუმდებით, ომი იქნება. ანუ გონიათ რომ ომი არ არის ქვეყანაში, ომი გონიათ მარტო ის, რომ რუსეთი შემოვა და ტანკებს შემოიყვანს და დაგვბომბავს. რეალურად ომი არის ის, კი. რეალურად ომი არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში, აი, მოსახლეობის დიდ ნაწილს არ აქვს ყოველდღიური პურის ფული, არ აქვს საშუალება, რომ სადმე დაისვენოს, არ აქვს საშუალება, რომ ჯანმრთელობა მოიწეს რიგოს, ექიმთან ვიზიტის ეშინია, იმიტომ რომ ჯერ ვიზიტია ძალიან ძვირი და მერე წამლების ყიდვა კიდე კოლოსალურ ფასთან არის დაკავშირებული. აი, შენ ახლა ისეთი პროფესია გაქვს, ისეთი განათლება გაქვს, რომ ამას არ შემიძლია, რომ არ გთხოვ ყურადღების გამახვილება, რომ თუ ჩვენ არ გავჩუმდებით, პუტინი ხვალ შემოვა ტანკებით. რეალურად აი ამას ახვევენ თავს ყოველი არჩევნების წინ, ყოველი არჩევნების შემდეგ, ყოველი რაღაც გადამწყვეტი მნიშვნელობის წინ ჩვენ საზოგადოებას ხელისუფლების წარმომადგენლები. ამაზე რომ გავამახვილოთ ყურადღება, რომ აი რამდენად რეალურია, რომ ვიღაც ნებისმიერ ადამიანს მივიდეს პუტინმა და კითხოს, რომ რო დაიწყო შეს ქვეყანაში შეიძლება? ანუ არარეალურია, ხო? შენ ჩუმად იქნები თუ არ იქნები ჩუმად, თუ მოუნდა დღესვე შემოვა, ხვალვე შემოვა, ზეგვე შემოვა და საერთოდ შეეკითხება მას არც წინა ხელისუფლებას, არც მოქმედ ხელისუფლებას და არც შემდეგ ხელისუფლებას. მაგრამ ხალხს ახვევენ თავს ამ ნარატივს სამწუხაროდ. ომი, ჩემი აზრით, არც ერთი წამით არ შეწყვეტილა საქართველოში. მე გულისხმობ რუსეთის ომს. შეიძლება ტანკებით არ არის შემოსული, მაგრამ არც ერთი წამით არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ოკუპირებული აქვს ორი უძვირფასესი მხარე, აფხაზეთი და სამაჩაბლო. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ საზღვართან მყოფი ადამიანები მუდმივად შიშის ქვეშ ცხოვრობენ. იტაცებენ, არიციან რომ საძოვარზე გაშვებული ძროხა უკან დაუბრუნდებათ თუ არა, არიციან აი ამ კონკრეტული მიწის ნაკვეთზე მე რომ ხეხილის ბაღს გავაშენებ ხვალზე ჩემი იქნება თუ არა, იმიტომ რომ არაერთხელ ნახეთ უკან მავთულ ხლართების გადმოწევა, რაზეც ამ ხელისუფლებას არ ქონია პროტესტი და რჩება შთაბეჭდილება რომ შეთანხმებულიც კი იყო ეს ყველაფერი წინასწარ. და ომი არ გრძელდება, არ შეწყვეტილა უბრალოდ არც ერთ მომენტში, ზუსტად
ზუსტად აი ამოცემულობის გამო რაშიც ახლა ვართ. ანუ ინფორმაციულ ომში ვიყავით, თავიდან აჯერებდნენ თავიანთ ამომრჩევლებს, რომ სრულიად დემოკრატიული სახელმწიფო ვიყავით, მივდიოდით ევროკავშირში გასაწევრიანებლად, რომ ჩვენი უფლებები გარანტირებული იყო, დაცული იყო, თითქოს უსმენდნენ კიდეც ადამიანებს, მაგრამ აი ამ სურათამდე არ მევიდოდით, ხო? აი ეს ღიად არ დაანონსებდა და ქართველ ადამიანს შეურაცხყოფას არ მიაყენებდა ივანიშვილი, თუნდაც ბოდიშის დაპირებით. არა თუ მოხდით, არამედ დაპირებით, რომ უნდა გადავუხატოთ ბოდიში. ანუ ჯერ ამისი მორალური მხარე რო წარმოიდგინო, რამდენი დედა ყავს საქართველოში, რომლებმაც შვილის სიკვდილი ნახეს, რომლებმაც საკუთარი ხელებით გადმოიყვანეს, ერთ დედას შვილის თვალებიც კი აყლაპეს და ეხლა წარმოიდგინე მაგ დედას რომ დააყენებ პუტინის წინ და რომ ცხოვრო ბოდიში მოუხატოს. ბოდიში რომ ჩემი საკუთარი შვილის თვალი გადავყლაპე მაგალითად. აი, ხო აბსურდი არის. დევნილი ახსენე, რომელმაც თავი დაიწყო. ეს ადამიანებს ომად არ მიაჩნიათ. ადამიანებს ომი არ გონიათ რუსთაველზე როგორც გვექცევა ეს ხელისუფლება. აი ეს ძირს დაგდებულ ერთ ახალგაზრდას რომ მათი ველური ურტყავს, ეს ომი არ გონიათ. და ჩემი აზრით არასწორი გაგება არის, ხო, და იმაზეც მაკითხვის მთავარ პასუხად ზუსტად ეგ მაქვს ხოლმე ყოველთვის ხალხო, რომ რუსეთთან ურთიერთობა როგორ დავიწყეთ, ხო, ასე თუ ისე ისტორიულად რაც გვაქვს გაცხადებული, დავიწყეთ იმით, რომ ჩვენ ვთხოვეთ დახმარება. ჩვენ ერეკლე მეფემ სთხოვა დახმარება. მივიღეთ თუ არა ამ დახმარების შემდეგ ომი? ყველა თხოვნის აი გეორგიევსკის ტრაქტატის მიუხედავად 1801 წელს შემოვიდა რუსეთი და დაგვიპყრო. ყველა ასეთი მშვიდობი, ან თუნდაც ძალიან უკან ისტორიაში რომ არ წავიდეთ 2008 წლის აგვისტოს ომის მერე მიხეილ სააკაშვილმა გააკეთა განმარტებები, რომ მე ვცდილობდი პუტინთან ურთიერთობების დალაგებას, მე შევთავაზე რომ ნატოში და ნატოში გაწევრიანებაზე ვიტყოდი უარს, მაგრამ მამას არ გაუჩერებია რუსეთი რომ ომი არ დაეწყო ჩვენს წინააღმდეგ. ასე რომ იმის მტკიცება რომ მე ჩუმად ვიქნები, მე ბაბაიას დაგიძახებ, მე გეთაყვანები, არაფრით არ გვიცავს იმისგან რომ ხვალ და ზეგ ომი არ იქნება. არ არსებობს მაგის გარანტიები, ანუ ისტორია გვასწავლის რომ ომის გარანტია არ არსებობს. ანუ ისტორიულად წინაპირობებს რომ დააკვირდე რუსეთის რატო შემოვიდა, ზღვის ტერიტორიაზე შემოდიოდა, არაფრის გამო არ შემოდიოდა. ჩვენი მეგობრული აქტების მერე რუსეთი შემოდიოდა და გვიპყრობდა. რეალურად ახლა დღეს ჩვენ ვიხევით იმ თემებს, რასაც შემდგომ უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად ჩავშლით. ამიტომ არ შემიძლია კიდევ ორ მნიშვნელოვან თემაზე არ გავამახვილო ყურადღებას, რომ დავასრულებთ ჩვენს პირველ გადაცემას. პირველი ეს არის სტუდენტების ძალა მიმდინარე პროცესებში, რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. და მეორე არის ჩვენი ხვალინდელი დღე რეალურად რას კარგავთ ევროკავშირში გაწევრიანების საშუალებას, ამერიკასთან USA-თან დაკავშირებით რა მოხდება, ჯერ ისევ ჩვენ კი არა თვითონ ამერიკაშიც არ იციან, ამიტომ უშუალოდ ევროკავშირზე გავამახვილოთ ამ შემთხვევაში ყურადღება და კარგავთ რეალურად ამით იმის საშუალებასაც, რომ ვიყოთ მყარად მდგარი ქვეყანა როგორც ეკონომიკურად, ისე განათლების თვალსაზრისით. ამიტომ ეს ევროკავშირი და ახალგაზრდები ძალიან გადაჯაჭვულია ჩემთვის ერთმანეთთან, იმიტომ რომ თუ ქართველ ახალგაზრდებს ვინმე სთავაზობდა რაიმეს, განათლების მხრივ, გაცვლითი პროგრამების მხრივ, პროექტების მხრივ, პროგრამების მხრივ, კი ჯანდაცვის მხრივ, ყველაფერი ევროკავშირიდან მოდიოდა რეალურად. ამიტომ პირველ რიგში მასზე რომ ვისაუბროთ, რა ძალა აქვთ მიმდინარე პროცესში ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ჩვენ რუსთაველზე ვხედავთ, რომ წინა ფლანგზე ყოველთვის ახალგაზრდები დგანან თუ რაიმე მოხდა. ახალგაზრდები და მათი მშობლები. კი. და ამაზე რომ გავამახვილოთ პირველ რიგში ყურადღება, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვყავს არაერთი უკანონო პატიმარი, დღეს ჩვენ გვყავს მოშიმშილი ადამიანები, მათ შორის ახალგაზრდებიც, დღეს ჩვენ გვყავს მშობლები, რომლებიც შვილებს ციხეში აკითხავენ და გარეთ ნახვის საშუალებაც არ აქვთ, საკუთარ დაბადების დღეზე მშობლებთან ვერ ხვდებიან ეს ახალგაზრდები დაბადების დღეს და ბიჭები მართლა უფროს ბიჭები აი დღეს რო ზვიადის და მერავის დარად ვიღაც შეგვიძლია ვახსენოთ, ზუსტად არის ზვიადი, ცეცხლაძე და რა ვიცი რევაზი კიკნაძე მაგალითად. აი უძვირფასესი ბიჭები, ზე განათლებულები, ზე ადამიანურები, ერუდირებულები
სწორი ღირებულებების მატარებლები და ეს სწორი ღირებულება არის თავისუფალი საქართველო, დღეს არიან ციხეში გამოკეტილები. საქართველოს თუ დაკარგა ეს პერსპექტივა, რაც არის ევროინტეგრაცია, ჩვენ აღმოჩნდებით ძალიან დიდი პრობლემების წინაშე. და ეს პრობლემები აი სამომავლოდ რაღაცა აბსურდულზე რო არ გელაპარაკოთ, გავლილი გვაქვს ადამიანებო. მეც მახსოვს, შეიძლება თქვენ ჩემზე უფროს ადამიანებზე ნაკლებად, მაგრამ მაინც მახსოვს. 92 წლიდან 2003 წლამდე საქართველოს იყო ასე თუ ისე მარტო, ხო ასეა? ანუ არც ესე ღიად არც რუსული გავლენები არ იყო და ვერც ევროკავშირის დახმარებას ვერ ვიღებდით, ხო? ერთი შედარებით მნიშვნელოვანი აქტი რაც იყო ევროსაბჭოში გაწევრიანება. დანარჩენი ძირითად ურთიერთობები არ მქონია, ხო? შევარდნაძის ხელისუფლების პერიოდში. გავახსენოთ ამ ადამიანებს როგორ უჭირდათ. ანუ იმ ხელისუფლებას ანუ საქართველოს იმ მომენტში არ შეეძლო 8 ლარიანი პენსია გაეცა და რავი გაყინულ პენსიას ეძახდნენ ადამიანები. ანუ თუ 2-3 წლეულის წინ საქართველოს არ შეეძლო 8 ლარი მიეცა მოხუცისთვის დღეს ისევ სამარცხვინო პენსია რო გვაქვს 350 ლარი, აი ვისი დახმარებით აძლევს და როგორ აძლევს, ხო? ესე იგი ჩვენ ევროკავშირის დახმარებით, ასე თუ ისე შევქმნით თავისუფალი ბიზნესი, მოვიზიდეთ ინვესტიციები და აი ამ დოვლათის შექმნის საფუძველზე შეგვიძლია რომ სოციალური დახმარებაც გავცეთ, პენსიაც გავცეთ და თუნდაც დევნილებს და სხვა ადამიანებს საცხოვრებელი სახლებიც შევუძინოთ. კორუმპირებულები რომ არ იყვნენ ხელისუფლებაში, კოკესკვირს მაგალითად თავის დაწვა არ დაჭირდებოდა და კიდევ ერთ დევნილს აქვს თავი დაწოლი. ხო, ადამიანებს სამწუხაროდ ძალიან წყინს რომ შეხსენება ჭირდებათ, რა გააკეთა ევროკავშირმა საქართველოში და როგორ მოვიდა საქართველო ამ მდგომარეობამდე. ამ მდგომარეობამდე მოსასვლელად ჩვენთვის ევროპამ ძალიან დიდი თანხები გამოყო და დახარჯა. ვიღაცებს გონია რომ ეს მხოლოდ არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ მიღებული, თუმცა არასამთავრობოებს ისევ თქვენთან მოქონდათ და ჩემთანაც აქვთ მოტანილი, არა პირდაპირ, მაგრამ მაინც აქვთ მოტანილი, არ ვიცი, სკვერს რო გააკეთებენ, მეგობრებო და ნაგვისურნებს რომ დადგავენ, ან კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებს რომ დაიცავენ, ანუ ეს პირდაპირ შენ ჯიბეში უნდა ჩადონ, ეგრე ფიქრობთ, არა, ესეც ჩემი არის და ჩემთვის კეთდება. ისევე როგორც თქვენთვის კეთდება. გარდა ამისა, პირდაპირ მთავრობის დონეზეც რომ ვისაუბროთ, აი როგორ დაგვეხმარნენ, ხო? სოფლის განვითარების პროგრამა ან ტრაქტორების გადმოცემა, სარწყავი სისტემების გადმოცემა, გლეხსასწავლე როგორ მოიყვანოს სწორად მოსავალი, გარდა ანუ ავტობუსები მაგალითად მუნიციპალური ტრანსპორტი, ხო? საიდან გვაქვს ევროპის გრანტი არის ეგეც. სკოლები, კი ბატონო, რომელებიც არის გარემონტებული და დღეს ბავშვებისთვის იყოფნა არის უსაფრთხო, ჩვენ ვიყავით. მე ხუთი სკოლა დავამთავრე გორის და დაბზარულ კედლებში, არ ვიცი, დანგრეულ საკლასო ოთახებში, არანაირი ინვენტარი რო არ ქონდა, არ ვიცი, მართლა დანგრეულ მერხებთან ვისხედით და მაგ მდგომარეობაში ვიყავით. დღეს არის კარგად გარემონტებული, მოწესრიგებული, ერთადერთი რაც სკოლას აკლია დღეს არის ღირსეული პედაგოგები. რაც აკლია და მაგისთვისაც ბევრი აქვს ევროკავშირს დახარჯული. აბა პედაგოგებო გაიხსენეთ, რამდენ ტრეინინგზე ხართ ნამყოფი ევროკავშირის დაფინანსებით, თუმცა თუ მკითხავთ, მგონი წყალში გადაყრილი ფული გამოვიდა. მაგრამ არიან. კონდეთ საშუალება რომ ეს გაეკეთებინათ. აი რას დავკარგავთ, ხო, მკითხე მაგალითად. მე გეტყვი დღეს უკვე რა დავკარგეთ. გერმანიამ 235 მილიონიანი პროექტი შეაჩერა. თქვა ვაჩერე, ვიცი რა გეთებოდა ამ პროექტით? ბათუმის შემოგარენს საკანალიზაციო სისტემას გაუკეთებდნენ. აი ხო რაღაცა ის არის აბსურდი, ანუ ხელისუფლებამ ხომ უნდა გააკეთოს ეს წესით. არა, ბათუმის შემოგარენს ევროკავშირი, კონკრეტულად გერმანია თავისი დაფინანსებით გაუკეთებდა კანალიზაციას. და დღეს ჩვენ თუ ეს პერსპექტივა დავკარგეთ, ანუ იმ ადამიანებს აქედან მინიმუმ 100 წელიწადი კანალიზაცია დამიჯერი არ ექნებათ. დღეს რომ ბევრ სოფელში არის წყალი, დღეს რომ ბევრ სოფელში ეგება გზა და ასე შემდეგ, რატომღაც დაგვაჯერეს რომ ხელისუფლების გაკეთებულია და რამის ბიძინა ივანიშვილს დააბრალონ. მაგრამ არ არის ეს ასე და ჩვენ ვიცით რომ ეს არ არის ასე.
მაგრამ ამას არავინ ეუბნება ხალხს. ხო, არ ეუბნებიან ადამიანებს. ანუ პირდაპირ ანუ ადამიანებს გონიათ, რომ ესე პირდაპირ უნდა აიღოს ევროკავშირმა და ჯიბეში უნდა ჩაუდოს ფული. მაგრამ შენი შვილი რომ გაუშვა საზღვარგარეთ სასწავლებლად უნივერსიტეტმა გაცვლითი პროგრამით, შენს შვილში ევროკავშირმა ჩადო ინვესტიცია. მისი განათლებით და მას რომ შეუძლია ისეთ სამსახურში იმუშაოს, სადაც ჩემზე მეც გადაუხდიან, ეს არის ევროკავშირის ინვესტიცია და ამას ჭირდება დაფასება და გაფრთხილება. ახალგაზრდების როლზეც რომ ვთქვათ, რუსკამ, შენც აქტიურად ხედავ პროტესტში ხარ ჩართული. მე გორის უნივერსიტეტთან არ მქონია შეხება და აქედან გამომდინარე ღიად თავს ვიკავებ ხოლმე რომ გავაკრიტიკო ეს უნივერსიტეტი და შენ გკითხავ, აი რა როლი უნდა ჰქონდეს ამ მოვლენებში გორის უნივერსიტეტს, რა როლს ასრულებს ახლა აი ამ კონკრეტულ მომენტში და რატომ ხდება ეს ყველაფერი ისე როგორც ხდება. მადლობა თეო კითხვისთვის პირველ რიგში არასდროს არ მომრიდები ეს ხმამაღლა რომ თქვა ჩემი როგორც სტუდენტის პოზიცია ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვარ გორის უნივერსიტეტის სტუდენტი, რომელმაც ყლაპა გაზი, ყლაპა წიწაკის სპრეი ფეხებში ესროლეს ის ყუმბარები, რომელსაც ისვრიან ცრემლით მადინეს, ერთი რომ ჯერ მე არ უცემ, ჯერ ოღონდ. მაგრამ ჩვენ ყავს სხვა სტუდენტი, რომელსაც სახის ძვლები დაუნდრია, საავთო ტიტვინიძე და სამალი არავისთვის არ არის ეს, რომელიც ითხოვდა ერთადერთ რამეს. ანუ არ გთხოვთ, რომ პროტესტი გამოთქვათ, გთხოვთ, რომ სოლიდარობის გრძნობა გაგაჩნდეთ. და სოლიდარობის გრძნობაც კი არავის არ გაუჩნდა და ელემენტარული პოსტიც კი არავის არ დაუდია, არც თვითმმართველობას, არც უნივერსიტეტის საიტზე, Facebook გვერდზე დადებულა, არც ერთ ოფიციალურ პირს უნივერსიტეტიდან სოლიდარობის პოსტი კი არ დაუდია, გადაუზიარებია კიდეც. და ჩემთვის როგორც სტუდენტისთვის ეს არის ძალიან მიუღებელი, იმიტომ რომ მე ვცხოვრობ გორში, ვსწავლობ გორის უნივერსიტეტში, რომელმაც საკუთარ კედლებზე გამოსცადა ის რუსული ტყვიაც, რუსული ბომბიც, რუსული აგრესიაც, ყველაფერი. და მე ვიყავი ომის დროს 6 წლის და მე თუ მახსოვს რა სიტუაციაში იყო მაშინ გორი და რა რეალობის წინაშე იდგა. იქ დღეს მომუშავე დამლაგებელი, რექტორი, ლექტორი, კანცლერი, ნებისმიერი ადამიანი აღარ ჩამოთვლის სახელებით და გვარებით ზოგადად რომ ვისაუბროთ, როგორ ვერ იხსენებს იმას თუ რა სიტუაციაში ვიყავით, სულ რამდენი წლის წინ რეალურად, ხო მე თუ მახსოვს და შენ თუ გახსოვს, იმას ჩვენზე კარგად უნდა ახსოვდეთ ის აგრესია, რომელიც გამოვიარეთ. ამიტომ ჩემთვის როგორც სტუდენტისთვის საამაყოა ის ფაქტი, რომ ჩემი ლექტორების დიდი ნაწილი დღეს ვიცი რომ რუსთაველზე დგას, მაგრამ ჩემი უნივერსიტეტი ჩუმად არის. ეგ არის სამარცხვინო ჩემთვის. და ამაზე ყოველთვის ვსაუბრობ ხმამაღლა, იმიტომ რომ თუ ვინმე შეუძლია იამაყოს იმით, რომ აქვს ევროპული გაცვლითი პროგრამები და ევროკავშირის დაფინანსება არის გორის უნივერსიტეტი. თუ ვინმე შეუძლია იამაყოს გრანტებით არის გორის უნივერსიტეტი. თუ ვინმე შეუძლია იამაყოს ევროპული ბენეფიტების არსებობით არის გორის უნივერსიტეტი. სულ აკეთებენ მაგას. ამაყობენ, უხარიათ, სარგებლობენ, მაგრამ რა? რას აკეთებენ რეალურად ევროკავშირისკენ მაღალ გზაზე? არაფერს. აი სად ხედავ შენ ახლა იმ ახალგაზრდებს, რომლებმაც გაცვლით პროგრამებში მიიღეს მონაწილეობა, ისწავლეს ევროპის სხვადასხვა სახელმწიფოებში და ეს ცოდნა ჯერჯერობით არის მათ საკუთრებაში და საზოგადოებას არ ახმარენ. აი სად არიან ეგ სტუდენტები? რეალურად ეგ ახალგაზრდები, რომლებმაც ამ შემთხვევაში მეც ჩემს წინ იყვნენ, იმაზე ვისაუბრებ, რომლებმაც მიიღეს ყველაზე მეტი ბენეფიტები გაცვლითი პროგრამებითაც, აქ ადგილზე პროგრამებით და პროექტებითაც, USAID-ის დაფინანსებითაც, გაეროს ასოციაციის დაფინანსებითაც აღარ ჩავშლი აზრი აქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბენეფიტები მოდის გორზე, იმიტომ რომ ცხელი წერტილია ერთ საქართველოში. რეალურად ის ახალგაზრდები ხარ შუაში გაჩხერილები. აი სრულიად სწორად შუაში სტები. არც იმას აწყენინონ, არც იმას აწყენინონ და აი ცდილობენ რომ იყვნენ ჩუმად. ანუ შინაგანი პროტესტი რო გააჩნიათ, ეგ უკვე აღარაფერს აღარ ნიშნავს, იმიტომ რომ ახალგაზრდა როდესაც ხარ და შენი მომავლისთვის, როდესაც შენზე პატარებით განან აქციაზე და სახის ძვლებს უმტვრევენ მათ და შენ უბრალოდ იმიტომ ხარ ჩუმად რომ ვიღაცებს არ აწყენინო, ანუ არაფერი არ გიკეთებია ცხოვრებაში, ეგრე გამოდის და ანუ შენი მოღვაწეობა არაფერი არ ყოფილა აქამდე არც იმ პროექტებში, არც იმ პროგრამებში, არც იმ გაცვლითებს და არაფერი. ნუ მე ესეთი დამოკიდებულება მაქვს ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე რო დღეს რაღაცას წარმოვადგენ და სიტყვა მეთქმის, მე რო შემიძლია საზოგადოებაში ვისაუბრო, მე რო ვიცახი რომ მაქვს კარგი ბექგრაუნდი, იმიტომ რომ ბანაკები, პროექტები, პროგრამები არ მაკლდა და გაცვლითი პროექტები არ მაკლდა და ეს არის USAID-ის და ევროკავშირის დაფინანსებით. თორე მე ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე არასდროს არ მექნებოდა იმის საშუალება, რომ საკუთარი თავისთვის რამე შემექმნა. და მე რო დღეს ვიყო ჩუმად, ესე იგი ვღალატობ იმას, ვინც ეს ყველაფერი მომცა. იმიტომ რომ დღეს ვართ ორ არჩევანში, არის რუსეთი და ევროპული მომავალი.
მე რუსეთისკენ არ წავალ, იმიტომ რომ მე მახსოვს ბომბების კვალი ქალაქის ქუჩებში, მე მახსოვს ჩემი ძმა, რომელიც ჩემზე სულ წლნახევრით პატარა, როგორ აიყვანა ჯარისთ კაცმა ხელში და როგორ თქვა, რომ იცი რა მე იმისთვის ვიბრძვი და ვიბრძოლებ მთელი ცხოვრება, რომ ამ ბავშვმა ომი აღარ ნახოს. ამის შემდეგ რანაირად შეიძლება რომ ევროკავშირს და რუსეთს შორის შუაში იყო გაჩხერილი? არიან შუაში ევროკავშირსა და რუსეთს შორის. კი, ჩემთვის კითხავ დაგეთანხმებენ ამ შეფასებაში, კი ბატონო. თუ ხმას არ იღებ არც ერთ მხარეს და არც მეორე მხარეს და უბრალოდ ჩუმად ხარ, ჩემთვის ეგ ეგრეა. ანუ ერთია რომ ატარებდე იმ ნარატივს, რომ იცი რა ომი დაიწყება და რუსეთთან უნდა ვიფრთხილოთ და რაღაც ერთია რომ ატარებდე ევროკავშირის ნარატივს, მაგრამ როცა არც ერთს ატარებ და არც მეორეს ატარებ, ესე იგი შუაში ხარ. კაი, და შუაში სწორება სირცხვილია ჩემი აზრით. გეთანხმები. წეღან ვისაუბრე მე რა პერსპექტივებს დაკარგავს საქართველოს თუ ევროკავშირისკენ არ წავალთ და ძალიან მოკლედ ვისაუბრე, თორემ ამ თემას რო გავყვეთ ძალიან მარტივად რომ გითხრათ ხალხო ადამიანები დაკარგავენ სიცოცხლის უფლებას. კი, აი დღეს რომ C-ჰეპატიტის დიაგნოზით საქართველოში ადამიანები არიან ცოცხლები, არის ევროკავშირის დამსახურება, ხო? ანუ შიცის პროგრამა რო გვაქვს ევროკავშირის დამსახურება არის, მეტადონის პროგრამა რო გვაქვს მაგათი დამსახურება არის და ონკოპაციენტები რო საფრანგეთში ჩადიან და აი არ კოლოსალურ თანხებს ახარჯებენ რომ იცოცხლოს ერთმა ქართველმაც კი. და ამ დროს მეორე მხარეს არის რუსეთი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ არ იცოცხლოს არც ერთმა ქართველმა. აი ამ ორ თუნდაც აი გავლენებს ინაწილებენ და ჩვენ უკვე გაყოფილი ვართ მაგ ლოგიკაშიც რომ გავყვეთ მეგობრებო, თუნდაც გავლენების განაწილების ლოგიკაში. აქეთ მხარეს არის ევროკავშირი, რომლისთვისაც ერთი ქართველის სიცოცხლე არის ძალიან მნიშვნელოვანი და მეორე მხარეს არის რუსეთი, რომლისთვისაც არც ერთი ქართველის სიცოცხლე არ არის მნიშვნელოვანი. და შეიწირა, არ ვიცი, 9,5 ქართველი გარანტირებულად ვიცით რომ შეეწირა რუსეთს და მაგაზე მეტი არ ვიცი. მარტო 300,000 სამამულო ომში საზარბაზნე ხორცად გამოიყენეს. რა პერსპექტივები შეიძლება გქონდეთ აი ამ შუაში გაჭედილებს რუსეთში? შენი აზრით თუ არსებობს საერთოდ ეგეთი რამე პერსპექტივა მართლა მაინტერესებს. ანუ შუაში გაჭედილ ადამიანს. ხო, აი იგი პრორუსებსაც ხო, შუაში გაჭედილზე აღარაფერს ვაფაი, პრორუსებსაც კი რა პერსპექტივა შეიძლება გქონდეთ რუსეთში? ანუ გონიათ რომ ისე ცხოვრებაში ცხოვრობენ 50 რუბლად რო გადაფრინდებოდნენ და გულაობდნენ. ну кай რა. ან არანაირი პერსპექტივა არ ჩანს. არც კარგი კი არა, რაღაც ნორმალური მომავალიც კი არ აქვს არც ერთ ადამიანს, რომელიც ევროკავშირს და რუსეთს შორის რუსეთს ირჩევს. ანუ მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში და აი მე ყველაფერი რო დაალაგდება და ჩვენი გამარჯვებით რო დასრულდება ეს ამბები და რომ გავხდებით ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, მე რო დაუტკბებათ ევროპული განათლებაც ევროპული დამტკბარია. ხო, მაგრამ მე უკვე რომ საკუთარ თავზე გამოცდიანი თავისუფალ მიმოსვლას 27 ქვეყანაში, საქართველოს გარდა 27 ქვეყანაში, თავის თავზე რომ გამოცდიან იმას, რომ უფასო ჯანდაცვის სისტემა, უფასო განათლება, სკოლებში უფასო საკვები, ყველანაირი კომფორტი ახალგაზრდებისთვის და ადამიანებისთვის, ამას რომ საკუთარ თავზე გამოცდიან და ამ დროს რომ გამოცდილი აქვთ ის, რაც ხდებოდა რუსეთში 90-იანებში, როდესაც თითქმის უფასოდ გულაობდნენ, ისევ იგივეს გავემეორებ. მე მიხვდებიან რეალურად ჩვენისთვის ვიბრძოლით და ჩემი აზრით უკვე ძალიან გვიანი იქნება. მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ როდესაც მე მიჭირს და როდესაც მე მცემენ, მირტყავენ, მიწასთან მასწორებენ, ლანძღავენ, შეურაცხყოფას მაყენებენ, შენი ქმარის ცემეს, ჩემი მეგობარის ცემეს, როდესაც ამას მიკეთებენ და მაშინ ჩემს გვერდით არ დგახარ, როდესაც ჩემი წვალებით მიღწეულ თავისუფლებას და დამოუკიდებლობას იგებებ, მე რო შეგიყვარდები, ბოდიში, მაგრამ მე აღარ მჭირდები რა. მე ესეთი დამოუკიდებული ვარ, ამიტომ იქით არანაირი პერსპექტივა არის. ერთადერთი პერსპექტივა და ნათელი მომავალი არის ევროკავშირისკენ. და ჩემი აზრით ამ შუაში სტებმა დროზე უნდა დაინახონ ეს. აი ელემენტარულია. ნუ მომისმენენ, მე ნუ მოგისმენენ, შენ უბრალოდ წაიკითხონ. ევროკავშირი რა არის, უბრალოდ ნახონ. აი ფოტოები ნახონ უბრალოდ რამხელა განსხვავება საქართველოს ნებისმიერ მიტოვებულ სოფელსა და ევროკავშირის ყველაზე ღარიბ სოფელს შორის. საქართველოს ყველაზე მდიდარ სოფელს და ევროკავშირის ყველაზე ღარიბ სოფელს შორის თუნდაც. და მიხვდებიან რეალურად რისთვის ვიბრძვით ჩვენ და რამხელა განსხვავება. აი ქართული საავადმყოფო ნახონ, ნორმალური, კარგს და ცუდს არ აქვს ნორმალური და მე ევროკავშირის ყველაზე ცუდი სტანდარტებით აშენებული საავადმყოფო თუ არსებობს ეგეთი საერთოდ.
აქ რო შეხვიდე საავადმყოფოში გეშინია, მართლა გეშინია, მე მეშინია. მე დაავადებით არ წამოხვიდე კი. კი, იმიტომ რომ არანაირი სანიტარია არ არის ზოგან, აი ჩუსტებით რო დადიან, დახეული ჩუსტებით და დახეული ნასკით ექიმები და ექტნები და ამას რო ეძახი შენ კარგ მომსახურებას, ექტნის ხელფასი იცი ხო? რა თქმა უნდა. და ამ დროს ევროკავშირში მაგას აი ყველაზე დაბალი რანგის სტაჟი, ეგრეთ წოდებულ სტაჟიორსაც კი არა ყავდრებენ, მაგ ხელფას რითაც აქ მუშაობენ უკვე დასაქმებული სტაჟში მყოფი თანამშრომლები. შტატიანები კი. კი, ექტნებს 250 ლარი აქვთ დღეს საქართველოში. ანუ რეალურად ახლა ჩვენ ისეთ თემებს შევახეთ, რაზეც უკვე შემდგომში ჩვენ სტუმრებთან ერთად ჩავშლით, როგორც უკვე ვთქვით და უფრო მეც გავიგებთ ყველა იმ პრობლემაზე, ყველა იმ საჭიროებას და ყველა იმ თემაზე, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ. მადლობა თეო, ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა, დარწმუნებული ვარ და ჩვენი მაყურებელსაც ინტერესით მოусმეს. მადლობა მეგობრებო. ყურადღებისთვის, ვინც გვისმენდით ბოლომდე. თქვენთან მოხს ერთადერთი სათხოვარი. დააკვირდით იმას, რა მოცემულობაში ხართ ახლა. ანუ ტექნოლოგიურადაც რომ აიღოთ, არ ვიცი, ინტერნეტი დასავლეთის პროდუქტია და კარგად დაფიქრდით დღეს თქვენი სიჩუმით, რაზე ამბობ თუ არს. ინტერნეტი არის დასავლური ცივილიზაციის ნაწილი და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველო იყოს ცივილიზებული სამყაროს გვერდით და არა ამ ტირანიების, რომლებსაც მეგობრებად გვასაღებენ.